დღეს 22 საათზე. გაძვირება არის ტყუილი. რბილ ხორცს გაყიდინებთ ნახევარ კილოგრამს 10 ლარში. სულ თავისუფლად შეგვიძლია რომ 50 გრამი რბილი ხორცი ერთ ლარად ვიყიდოთ. მაგრამ არა, ჩვენ მაინც და მაინც 1 კილო გვინდა რომ ვიყიდოთ. ქვეყნის თამადა ავირჩიეთ თავადა. მე ვხეირობ ქვეყანას, საქმე მისდი შავადა. მოგვაქვს და მოვათრევთ ამ ანგარიშებს და ამ ღვინოებს. გამოგვიარა ერთმა ქალმა. ქალბატონებო, ფეხიდან სისხლი მოგდით. ზოგიერთმა ოპოზიციონერმა რაც ჩაიდინა, იმაზე უარესი არ ჩაუდინია ბიძინას. ვისაც ჩავაცვი, იმან გამხადა სწორედ. ჩემთან პირიქით არის. ვინაც ჩამაცვა, იმან გამხადა ზუსტად. გერმანიის ეკონომიკა კრიზისშია. აი რამდენიმე მოქალაქემ უკვე მოიტანა ფუთები. ჩვენ გავუკეთებთ ორგანიზებას და გავაგზავნით გერმანიაში. სიკეთე გადამდებია და ახლა იმათმა ჩაიცვან ჩვენი სეკენდ-ჰენდი. ჩააგდეს ამ იმაში რაღაცა ბუჩქები ვით იყო და დაახალეს იარაღი. რა ვქენითო, მე მეუბნებიან, მიყვირიან, გაიგე და ტონი მოკალითმეტი. ეს ქვეყანა ჩვენია და ნებდი სხვა რაღა დაგრჩენია. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში.